მოვდივარ დილით ამ უბანზე ერთი ორი დღეა ეს უბანი არ მინახავს ეს უბანი განსაკუთრებულად რაღაცა მიყვარს ჩემ გულში ჩარჩენილი სულ ამოწმე ხოლმე ახალგაზრდა ნარგავობა ახალგაზრდა ხეებია კარგი განახლება ჩემი ბავშვობის ოცნება იყო რომ გამოსულიყავი იურისტი ფიქრობდი და სულ მაგას რაცა წამოვიზარდე და რეალური სახე დადგა მაგის ცხოვრებაში მართლა სავისრული ბავშვობის ოცნება გავხდი იურისტი მაგრამ მოხდა ეხლა რო უყურე ჩვენ და საბედნიერეთ ისე რომ ეს ჩემი საყვარელი პროფესია ჩაანაცვლა უფრო მეტად საყვარელმა პროფესია მეტყევეობა ეს მიბიძგა ჩემმა ოჯახის ტრადიცია ეს მიბიძგა мама ჩემის სამსახურმა პროფესიით მეტყევე იყო და ჩემი ოჯახი მისდევდა მეტყევეობას მის შემდეგ მოყოლებული 20 წელი ამ სამსახურში ვარ და ჩვეულებრივი დღე რომ ავიღოთ იწყება დილით ადრე უთენია 7 საათიდან როდესაც მემსახურებით ამ აქმეს როდესაც ჩვენ ვაძლევთ მომხმარებელს გვიწევს შეშის გაცემაც მომხმარებელმა ამ დროს არ იცის რომ თქვენ დაღლილი ხარ თქვენ წვიმა და არ შეგიძლიათ ესე უთენია გაყვეთ უნდა გაითვალისწინოთ მისი ცხოვრებით უნდა იცხოვროთ ან ერთი წუთით არ მინანია 20 წლის მანძილზე რომ შევიცვალე პროფესია ვარ მეტყვე რომ განმეორდეს ისე ვუკან რომ დაბრუნდებოდეს და ასარჩევად კიდე მქონდეს გზა ისე მეტყვეობას ავირჩედი და ისე ამ გზას გავყვებოდი თური ვაშკაცური ღირსეული პროფესია და მინდა რომ ყველა ქართველი მით უმეტეს მამაკაცები ეკიდებოდნენ ღირსეულად არჩევანი იყოს სწორი რომ რაც შეიძლება მეტი მეტყვე ხავდეს ჩვენ ქვეყანას ჩვენი მოვალეობა დღეში შეხვიდე შეარჩიო ის ხე რომელიც უნდა დანიშნო ჭრაში არა აუცილებელი ადვილი ეს ყველაფერი იმიტომ რომ როდესაც ხეს ეხები ხელით და იმის სუნთქვას გძნო ეს ერთი ხელის მოსმით რომ გადაწყვიტო რომ უნდა მოჭრა ყველაზე რთული პერიოდი მოგახსენებთ გვაქვს კიდე ზაფხულობით როდესაც ხანდარსაშიში პერიოდია ყველაზე გულის ტკივილით ვეკიდებით მაგ საქმეს გვაქვს ამის გამოცდილება უამრავ ხანძართან ქონდა შეხება დიდი კვალი დაატყო ჩვენ ტყეებს ხედავრო წინა დღე ყოველდღიურად დადიოდი იმ ადგილზე სადაც ციცოცხლე ჩქებდა და დაინახავ განადგურებულ გაპარტახებულ ადგილს ესე რომ თქვა შედარება რომ გავაკეთოთ ანუ ანალოგია იმის როდესაც გუშინ შენთან იყო ადამიანი და დღეს დაინახე რომ გარდაცვლილია ყველა მეტყვე ფიქროს რა შეიძლება მეტი მომავალი გახარებული პატარა ენერგი დახვდეს ნაკლებად დაავადებული ახანდრალი ადგილები იყოს წეში და რა შეიძლება მომავალი იზდებოდეს წეში რომ თავის ქვეყანას დაუტოვოს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გარემო ამ დღეს ხვდებით განსაკუთრებულად თითოეული მეტყვის გულში სიხარულია დიდი სიყვარულია მეორეთი ბადები როდესაც ხვდებიან გილოცავენ ერთმანეს რომ ვულოცავთ ეს მოსახლეობამაც ის გილოცავენ არაზდროს არინანებთ თუ ამ პროფესიას დაეუფლებით თუ ბუნების სიყვარულს მოეკიდებით გულით არაზდროს ბუნება სუდათ არ დაგებრუნებთ ამ ყველაფერს ტყის შენება ნადირ ფრინველი თხილი ჩურჩული დამალულ ტყისა ტყეს მაშინა აქვს შნოდა ლაზათი ტყეში რომ შეხვალ დაიგზნო შიშსა მაშ გამომარჯოს დედა ბუნებას კაცრა დავიცვა სიფრთხილე მისი სიხშირეშია ტყის თელი ძალა ტყე ყველასია და არავის